ხდება დავიწყე ახალი ჩემპიონატი, ნუ იმ ჩემპიონატზე მთლიანად შეხება რო გვენახა თქვენთვის მოვასწავლე, მოახერხე და ახლა მთლიანად რა თამაშები იქნება ყველაფერს განახე. პირველ რიგში წევს ატალანტასთან თუ რა ქვია ამას და ჩაერთვება მას დიდი დრომდე და დაგებრუნდებით. თუ არ მინდა რომ ეკვალებინებ და უბრალოდ იმიტომ ნაცვლი რა. პირველ ნაცვლი და მე რეალ მადრიდი თუ არ, არა მადრიდი. აი ეს მადრიდი დაგებიო. ბა მადრიდელები შეთამაშებიან. აბა როგორია? აი ქუჩის გუნდი. აი ბა ემბაპე. კილიან მორფი. ეს მაროი ბერტინო მოე კილიან მორფი. აი ეს მეგობრებო გოლს რო გავიტან. მეგობრებო, აქ აფსაიდი აგვიწყეს. მეგობრებო, აქ მეკარის ბურთი ბოლო წამზე მოვასწარი. რაღაც ხარვეზი გაიყო. გადაღებების დროს წავედით. ოპა, წინ. ჩილიან მორფის. ჩილიან მორფი. ჩილიან მორფი. ოპა, აი. მეორე ბურთი. ჩილიან მორფი. ჩილიან მორფი გაიტანა მეორე გოლი. ჩვენ ჩილიან მორფი ხოძე. მიდი ჩილიან. ჩილიან მორფი. ჩილიან მორფი. ჩილიან მორფი, ჩილიან მორფი, ოპა. ვინისიუს ჯუნიორი, ჩილიან მორფი. არა, ხო, ვინისიუს ჯუნიორი. ჩილიან მორფი. მე მეცენია ვინისიუს. მაგარი გაიგო. მაგარი იყო, მე მომხსენე. იმიტომ რომ მე სასწავლებლზე ორგანიზაციაში ყოფილი და მაგარი წინაშე. დასთან ამბობს და მაგრამ მესი იმას ვხვდები რომ მესი თუ გიყვარს ბარსელონა რატომ უნდა გიყვარდეს ამასთან ერთად ზოგადად და ისე რომ მესი მიყვარს მადრიდი მიყვარს მესი ბარსელონას თამაშობს რა ანუ მაგარი გოლი შემოწავათ მეგობრებო ვინისიუსმა დაიწყო მესის პასი მეკარის შესაძლებლობა გაიგინა. რატომ მაინც მესი მოხტოს რონალდოზე? ანუ მე რონალდოსთან პრობლემა არ მაქვს, ის მაგრამ ძალიან მაგარი ფეხბურთელია. ერთი და იგივე დონის ფეხბურთელები არიან, მაგრამ ნუ დონეზე ახლა ანუ მე ვიყვარს რონალდოზე. მაგარი მოთამაშეებია ქილიან მესი, მაგარი მოთამაშეებია, რომლებიც ძალიან კარგები არიან. ნუ კარგები არიან და თან ძალიან მაგარი მოთამაშეები და როცა გაარჩიო რომელი ჯობია თამაში და ძალიან რთულია, მაგრამ რომელი შენ უფრო მოგწონს რა. გუნდებში ყველაზე მეტად მადრიდი მიყვარს, ნუ ახლა მეორე ადგილზე დავაყენებ პსჟ-ს და აბა ბოლო ადგილზე ვის მესამე ადგილზე ვის დავაყენებ თუ მიხდები. რა თქმა უნდა მანჩესტერ. ხანდახან უყურებდი აქ თამაშს და მანჩესტერზე მეტად შეიძლება დავაყენო რომელი? პირველი გუნდი მიყვარს. ხო, ნაპოლი. ნაპოლზე ვაფრთხილებ. ნაპოლი ძალიან მიყვარს ყველასთან თამაშობა. ახლა უყურებ ხანდახან თამაშებს, მაგრამ ისე არა. დაგებრუნდები დასვენების მერე. მე დავისვენე მეგობრებო, იმდენი ტვინი უჭამი ამ ფეხბურთელებს და გამოსოცხდით მეთქი, ტვინი შეუჭამე. ხო, ჩილიან მორფი იმიტომ წაართვა ასე კარგად ბურთი, ჩილიან მორფი. აი ხა ჩილიან. გამაიღო ჩემნასწავლებელმა ლაპარაკი. აი ხა მე. მე რა ჩილიანი. და მეორე მაგრამ სხვა ძალიან გამოსული მოთამაშე ამოქიანე და 7-ით მოსუვე? არც არ მიხედი. პასი. ევა. მიგალო. და ჩილიან მორფი. როგორ გაქი? რასა ვაკეთებ? თამაში არ ვიცი, ხალხო რაღაც 150 მოდელები. კაი, შეცვალე, ჩილიანმა. ჩილიანმა რატომ დაშეცვალო? ჩილიან მორფი. ახლა ჩილიან მორფი შეიძლება შეცვალოს, ამიტომაც ბოლომდე გაიტარო ჩილიან მორფი. მიდი ჩილიან. ოპა! როგორი ძალიან მაგარი გოლი იყო. მორფი შეიცვალა. აუ, გოლი მანას თვითონ ესე გაიტანა გვერდიდან და უნდა შევუგდოთ. ნუ მეგობრებო, დაგიბრუნდით, ახლა დასვაში გადავედი, ნუ გავიყვანთ და დროს, მაგრამ მე რა ის გოლის დროს გამყვანი ვარ, იმიტომ რომ კურტუას უნდა გავავარდი, ახლა გოლი უნდა გავიტანო. ტიბო კურტუა, მოდი და ბიჭო, აგაკაპოტებ. ბიჭო, ტიპჩე, კურტუას პასი არა. რატო ვიცი? კურტუა შეიძლება გაეტანა, იღე ძმა, თორე ქცემ. ასმი. ჩქარა მიდი, აი 50 გივიტანო გოლი, დარტყი. ოპა, დავარტყით. აქ დავარდა და თამაში დამთავრდა. ახლა დაარტყა და შიუ! აუ, ის გაგილგა თავისიანი. მეგობრებო, შემდეგ ვიდეოში, შემდეგ თემაში მოგთავაზებთ.